Magistralmobit, tu ai tertmans Fortuna Plus, mi-am marta Karumizeva, resaris gadet semas, sila mazis academia, de centru unde ligadet semist, umari, dermato, venerologii, zazatelia, gamarčiopa, zazam, salindi di madloba, emistis romgamuna, hedro, har centru unde ligadet semist, umari, da, tema ševarčiet, actualuri, problemuri, veuristuis, veurikit hoda gukrodam, tema standaka, ushiravit, mi-i rad veurishakit hoda, tma. Moglet, arsebops ramdeni metipis tma, es aris mșrali, tschimiani, da, normaluri tipis, ho, rame hoar gamom, ce? Ho, ki, sunt duse, realurat, orijat, umsa, nu, ak scalpze, ja, realurat, sau, arimitoro, scalpis tipis, ei, leba, ce, to e smis gaus. Tschimiani tmidan, anu, am tipis tmidan, minda, da, uite, scot sau vari, zalian pe ursa, cuhep, sahni, șnuli problema, da, mnog itho, biromeli, ce mă uitam, tema asta, mi-ar te bași, cu asti, rogur, da, mă uar, cu asta, tschimiani tmas, da, raic, o sam tschimiani, ba, esaris, ragaci, scamom, cuvi, ragaci, o sam concret, ușem, tchovas, tu, birobitat, asti tipis tma, ubralot, da, mas, ci, teba, cronicul imovla. Nu, rogur, stesi, ak, realurat, იგივე პრინციპში, როგორც პრინციპში ჩვენ კანი გვხვდება, კანის ტიპები გვხვდება, ანუ ნორმალური, ცხიმიანი, მშრალი, ასევეა თმის შემთხვევაშიც, აქ ისევ და ისევ საუბრობთ სკალპზე, ხო? ცხიმიანი თმას ჩვენ რასაც ვეძახით, ცხიმიანი თმის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის სკალპი ცხიმიანი, ანუ problema არის ცხიმოვანი ჯირკვლების ჰიპერპროდუქცია, ანუ ჩვენი ცხიმოვანი ჯირკვლები, რომლებიც მდებარეობს სკალპზე, ჭარბად მუშაობენ, შეიძლება ზომაში არიან გადიდებული და შესაბამისად გამოიყოფა ჭარბი რაოდენობით ცხიმი, რომელიც გამოდის კანის ზედაპირზე, სკალპის ზედაპირზე და ეს ყველაფერი აცხიმიანებს თმას და ამიტომ გვაქვს ჩვენ აი უფრო ზეთოვანი შეხედულების მოპრიალ პრიალა ტიპის. დაახლოებით მეორე მესამე დღეს თმა კარგავს ფორმას და არა მარტო მესამე დღეს არიან პაციენტები, არიან ადამიანები, რომლებსაც მაგალითად იმავე დღეს ანუ დილი ამ აიყვებიან, რომ დილით დაიბანა და საღამოს უკვე ცხიმიანი აქვს. აქ ჩვენ თუ რეალურად თვითონ დაავადებებზე ვისაუბრებთ, აი ასე მაგალითად ქალბატონებში, ქალებში, გოგონებში ცხიმიანი თმა ხშირად არის ხოლმე ჰორმონალური დისბალანსის შედეგი, როდესაც ანუ მაგალითად ანდროგენები, ანუ მამაკაცის ჰორმონები, მაგალითად ტესტოსტერონი ჭარბობს, იმიტომ რომ ზუსტად ისინი არიან პასუხისმგებელი ცხიმოვანი ჯირკვლის ფუნქციონირებაზე, ანუ ცხიმოვანი ჯირკვალი, ასე ვთქვათ, გასაგები რო იყოს მარტივად სიგნალს იღებს და ზუსტად ამ ჰორმონებისგან და ამ ჰორმონებით გავლენით ხდება ზუსტად ცხიმოვანი ჯირკვლების ჰიპერპროდუქცია, ანუ მოჭარბებული მუშაობა, ამიტომ როდესაც ესეთი ტიპის პრობლემა არის მკვეთრად გამოხატული, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ, რომ შეიძლება იყოს მსგავსი ტიპის პრობლემები. ზაზა, შენ ახსენე, რომ არიან პაციენტები, რომლებიც ფაქტობრივად იმავე დღეს ჩივიან იმას, რომ იმავე დღეს უწევთ თავის დაბანა, იქიდან გამომდინარე, რომ თმა, ანუ სკალპი ამ შემთხვევაში უფრო მეტად ცხიმიანობისკენ არის მიდრეკილი. მაინტერესებს ესეთი რამ, თმის დაბანა ზოგადად რამდენჯერ არის კვირაში რეკომენდებული, თუ არ აქვს მნიშვნელობა, ყოველდღიური დაბანა გვსმენია ამის შესახებ, რომ არ არის რეკომენდებული? ძალიან მარტივია პასუხი. Როგორც მოითხოვს, ანუ ცხიმიანობა შესაძლოა. რა თქმა უნდა, როგორც მოითხოვს ჩვენი სკალპი, იმის მიხედვით. მოითხოვს ყოველდღე დაბანათ, უნდა დავიბანოთ ყოველდღე. მოითხოვს დღე გამოშვებით, დავიბანოთ დღე გამოშვებით. მოითხოვს კვირაში ორჯერ, სამჯერ, დავიბანოთ. ანუ ის მითები, რაც გვსმენია თმის დაბანასთან დაკავშირებით, მითია და სერიოზულია, რა თქმა უნდა, მითია. თუ მოითხოვს ჩვენი სკალპი ყოველდღიურ დაბანას, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ყოველდღიურად ის ჭარბი რაოდენობით ცხიმი, გამოყოფილი ცხიმი ჩვენ სკალპს უნდა ოვაშოროთ, რა თქმა უნდა. რა შეეხება ქერტელს, ესეც საკმაოდ პრობლემური საკითხია და ალბათ მოგმართავენ ამასთან დაკავშირებით პაციენტები. რა იწვევს ქერტელს? Ну, модით ესე გავაკეთოთ, ესე დავყოთ, ანუ ქერტლის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს დაავადება, მაგალითად ასეთია ყველაზე ხშირი სებორეული დერმატიტი. Ან შესაძლებელია ქერტლის გამომწვევი მიზეზი იყოს არასწორად გამოყენებული პროდუქტი, ანუ არასწორად გამოყენებული მაგალითად შამპუნი, ან არასწორად გამოყენებული თმის საღებავი. Ну, ჩვენ თუ სებორეულ დერმატიტზე ვისაუბრებთ, აი სებორეული დერმატიტის დროს რეალურად ხშირად არის ხოლმე, რომ
ის ასოცირდება სკალპის სიმშრალესთან. ანუ პაციენტები ყვებიან, რომ აი მაწუხებს სიმშრალე. სკალპის სიმშრალე ამას იმიტომ ამბობენ, რომ ქერცლოვან ელემენტებს, არა მარტო ქერცლს, არამედ ქერცლოვან, აი ესეთი ეგრეთ წოდებული ნაფოტებივით ელემენტებს ხედავენ ხოლმე, რომელიც ცვივად და აი მხრებზე შეიძლება შესამჩნევი იყოს ეს თეთრი ელემენტები. რეალურად ამ დროს, როგორც წესი სებორეული დერმატიტის დროს, არ არის სიმშრალე, არამედ პირიქით აქ არის ცხიმიანი სკალპი. კი, ცხიმიანი სკალპია და ქერცლოვანი ელემენტები, იმიტომ ხვდება, რომ ზოგადად ჩვენს კანზე, არა მარტო კანზე, არამედ სკალპზეც, ზოგადად ნორმალურ ფლორას წარმოადგენს სხვადასხვა მიკროორგანიზმების არსებობა, ასე მაგალითად სოკოვანი აგენტები, როგორც არის მაგალითად მალასეზია, და აი ეს სოკოვანი აგენტები ზუსტად იკვებებიან ჩვენი კანის უჯრედებით და აი ზუსტად ეს ნაკვები, ასე ვთქვათ, მათ მიერ ნაკვები შეიძლება მოხდეს აი ესე აქერცლილი ქერცლოვანი ელემენტების მიღება და ზუსტად ამიტომ არის, რომ სებორეული დერმატიტის დროს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ისეთი ტიპის ნივთიერებები და ისეთი ტიპის ნივთიერებების შემცველი შამპუნები, რომლებიც ასევე გამოიყენება მაგალითად ცხიმიანი სკალპის შემთხვევაში. რას უნდა შეიცავდეს? როგორ უნდა შეარჩიონ ბრენდებს, არ ვასახელებთ ბუნებრივია, როგორ უნდა შეარჩიონ შამპუნი, რა შემცველობის უნდა იყოს? Ну, როგორ წესი მუშაობს სხვადასხვა ტიპის ნივთიერებები, ну, მათ შორის, რა თქმა უნდა, უნდა დასახელდეს სელენიუმ სულფიდის შემცველი შამპუნები, თუთის პირითიონი, პირითიონ ცინკის შემცველი შამპუნები და ნუ ასევე რა თქმა უნდა ძალიან ეფექტურია და კარგად მუშაობს კეტოკონაზოლის შემცველი შამპუნები, რომლებსაც ზუსტად აი ახასიათებს აი ამ სოკოვანი აგენტების, ასე ვთქვათ, ელიმინაციის გამანეიტრალებელი ეფექტი. სხვათა შორის ხშირად არის ხოლმე არასწორი ინტერპრეტაცია, სებორეული დერმატიტი ჰგონიათ სოკოვანი, ანუ მისი გამომწვევი მიზეზი ჰგონიათ სოკოვანი აგენტი. ეს არ არის დადგენილი. სებორეული დერმატიტი დღეისათვის ითვლება ქრონიკულ უცნობი ეტიოლოგიის, ანუ ზუსტი გამომწვევი მიზეზი მედიცინამ დღეისათვის სებორეული დერმატიტის არ იცის. გენეტიკურად დეტერმინირებული დაავადება, გენეტიკური ხასიათი აქვს, რა თქმა უნდა, ანუ თუ ახლონათ ესაუს მშობელს ჰქონდა სებორეული დერმატიტი, რისკი მაღალია, რომ შვილსაც სებორეული დერმატიტი ჰქონდეს. გადამდები არ არის, მე შენ ვერ გადმოგდებ, შენ მე ვერ გადმომდებ, ანუ არ არის ეს ინფექცია. გენეტიკური ხასიათი აქვს და აი კეტოკონაზოლის შემცველი შამპუნები ზუსტად იმიტომ მუშაობს ამ შემთხვევაში, რომ მას გააჩნია პირველი ანთებისაწინააღმდეგო ეფექტი და მეორე გააჩნია ეფექტი, რითაც ის აი ზუსტად აი ამ სოკოვან აგენტებს ანეიტრალებს და ამითი ამცირებს მათ ზრდას და შესაბამისად არის ამ შემთხვევაში. ზაზა, მე პირადად ხშირად მსმენია, ალბათ სწორად გამოყენება აუცილებელია, რა თქმა უნდა, ამ ნივთიერებების შემცველი შამპუნების სწორად გამოყენება და სწორად დანიშნა, ესე თვით გამოყენება რეალურად. ამ შემთხვევაში სპეციალისტმა უნდა დანიშნოს და არ არის აპრიორი, რომ ჩვენ ახლა წავიდეთ, გავიქცეთ და ვიყიდოთ ესეთი ტიპი შამპუნები, ესე. თუმცა თუ ვიცით რა შემადგენლობა უნდა იყოს, როცა დიაგნოზი დასმულია, ასე ვთქვათ, უკვე შეგვიძლია ხო, ანუ კონკრეტულ შამპუნს, ასე ვთქვათ, მიუსადაგოთ მოვლის საშუალებად გამოვიყენოთ. ზაზა, თემა, რომელიც არ ვიცი რამდენად გაკითხავენ ამ თემასთან დაკავშირებით პაციენტები, როდესაც თავისი გადაწყვეტილებით ისვამენ სხვადასხვა ნიღბებს, იკეთებენ, ასე ვთქვათ, თავზე სხვადასხვა ნიღბებს. მე მაგალითად გამიგია, როდესაც აქვთ ქერტლი ასეთ შემთხვევაში მიმართავენ ხოლმე. ზოგადად ნიღბები როგორ აისახება სკალპზე და საინტერესოა აი ეს ქოქოსი ზეთი და მსგავსი შემადგენლობის ნიღბები რამდენად რეკომენდებულია? როგორ წესი ქმნის პრობლემებს და ასეთი პაციენტები მრავალია, უამრავია ასეთი პაციენტები, რომლებსაც ექმნებათ პრობლემების ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ნიღბების გამოყენებით. არ არის რეკომენდებული. ეხლა ზოგადად სიტყვა არ არის რეკომენდებული, ხო? ეხლა ესეც უნდა საზოგადოებამ ხო სწორად გაიგოს. არ არის რეკომენდებული ზაზათელიასგან კი არა. ზაზათელია არ ადგენს ამას ყველაფერს. ამას ადგენენ ასოციაციები ზოგადად რის საფუძველზე, სამეცნიერო მტკიცებულებები. სამეცნიერო მტკიცებულებების საფუძველზე ჩვენ ყოველთვის ვმჯელობთ სამეცნიერო მტკიცებულებებით,
Da, ჩვენც ამ შემთხვევაშიც, ხო, მაგალითად, ასე მაგალითად, ამერიკის დერმატოლოგთა ასოციაციის მიერ თმის მოვლასთან დაკავშირებული რეკომენდაციები მოიცავს რეკომენდაციებს, რის საფუძველზეც არ არის ესეთი ტიპის საშუალებების გამოყენება რეკომენდებული, იმიტომ რომ ერთი რო არაეფექტურია, მეორე შეიცავს რისკს, რომ ჩვენ მივიღოთ სხვადასხვა ტიპის პრობლემები. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ორი პროდუქტი ჩვენი სკალპისთვის და თმისთვის, რა თქმა უნდა. ეს არის შამპუნი, სწორად შერჩეული, და ასე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, თავის სწორი დაბანაც პრობლემაა. პრობლემა, ანუ ზოგადად გგონიათ, რომ ჩვენს თმას სჭირდება დაბანა შამპუნით. ჩვენს თმას დაბანა არ სჭირდება შამპუნით, ჩვენს სკალპს სჭირდება. რა თქმა უნდა, ჩვენი თითის ბალიშების გამოყენებით შამპუნის შეზელვა უნდა მოხდეს სკალპზე და არამც ჩვენს თმებზე, რა თქმა უნდა, და წყალს და წყალი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, თბილი, 35-38 გრადუსი, არც ცივი, არც ცხელი. ჩვენ წყალს უნდა მივცეთ საშუალება, რომ ჩამოვიბანოთ ეს შამპუნი. არ არის საჭირო თმების, ასე ვთქვათ, გაწურვა. Ну, აქ, რა თქმა უნდა, უფრო ქალბატონები იგულისხმებიან, ვისაც გრძელი თმა აქვს. მე რამდენადაც ვიცი, სველი თმაც არ უნდა დავივარცხოთ. კი, ამაზეც ვისაუბროთ, ხო? ესე იგი, სკალპის დაბანა უნდა მოხდეს და ვაცალოთ წყალს, რომ ჩამოირეცხოს ეს შამპუნი და რა თქმა უნდა, თმის hair conditioner, ეგრეთ წოდებული თმის კონდიციონერი, ანუ თმის კონდიციონერის გამოყენება უკვე უნდა მოხდეს, აი, უშუალოდ ჩვენს თმებზე, ასე ვთქვათ, ჩვენს თმის ბოლოებზე დაბანის შემდეგ, ანუ ვიბანთ შამპუნით და შემდეგ უკვე დაბანის შემდეგ ჩვენ ვიყენებთ თმის კონდიციონერს. აი, ზუსტად ორი პროდუქტი. ბალზამები? თმის ბალზამი იგივე თმის კონდიციონერი იგულისხმება ამ შემთხვევაში. Ну, არსებობს თმის შამპუნები, რომლებიც არის ეგრეთ წოდებული 2-in-1, ანუ ორი ერთში, რომლებიც შეიცავს თმის კონდიციონერს და აღარ საჭიროებს დამატებით თმის კონდიციონერის ცალკე გამოყენება. თმის კონდიციონერი შეიძლება იყოს ორი ტიპის, ერთი ჩამოსაბანი, მეორეს არ სჭირდება რეალურად ჩამობანო. აი, რუტინა რეალურად არის ასეთი. რა იწვევს თმის ცვენას? ო, ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს თმის ცვენის. Ну, ჩვენ რა თქმა უნდა აღვნიშნოთ სხვადასხვა ტიპის თმის ცვენა, ხო? Ну, შესაძლებელია გქონდეს ბუდობრივი ალოპეცია, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ გვაქვს ესე ბუდობრივად გაცვენილი თმა, ну, რომელიც ეს არის თან ძალიან ადვილად შესამჩნევია. რა თქმა უნდა, ეს არის аутоиммунური დაავადება, აბსოლუტურად სხვა ტიპის დაავადება, ანუ საკუთარი იმუნური სისტემის, ასე ვთქვათ, გაუკუღმართებული მუშაობის შედეგად განპირობებული პრობლემა, რომელმაც შეიძლება შემდგომ ეს ბუდობრივი ალოპეცია გადაიზარდოს ტოტალურ ალოპეციაში, როდესაც საერთოდ სკალპზე თმა აღარ არის, და მეორე უნივერსალურში, როდესაც საერთოდ არსად შეულზე თმა აღარ შეიმჩნევა. ეს ყველა მათგანი არის აუტოიმუნური დაავადებები, და ეხლა ჩვენ უფრო კერძოდ, უფრო ალბათ გვაინტერესებს თმის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შეთხელება, გათხელებას, რასაც ეძახიან. ამ შემთხვევაში ყველაზე ხშირად გვაქვს ორი ტიპის პრობლემა. ეს არის ერთი, შეიძლება ის იყოს ანდროგენული ალოპეცია, ეგრეთ წოდებული მამაკაცის ტიპის გამელოტება, რომელიც თქვენ ძალიან კარგად შეგიძლიათ დაინახოთ ჩემ სკალპზე ეხლა ამჟამად, იმიტომ რომ მეც მაქვს ანდროგენული ალოპეცია. თუმცა ანდროგენული ალოპეცია შესაძლებელია, რა თქმა უნდა, შეგხვდეს ქალბატონებშიც. Ну, ანდროგენული ალოპეციის მკურნალობა ძალიან რთულია. სხვადასხვა ტიპის პრეპარატები ინიშნება, თუმცა რა თქმა უნდა, არის მოსახერხებელი. ერთ-ერთი ეფექტური მეთოდად ითვლება თმის გადანერგვა, თუ ეს ჩვენ კოსმეტიკურად გვაწუხებს. აი, რაც შეეხება თმის შეთხელებას, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ხშირად არის ხოლმე ეგრეთ წოდებული თმების ტელოგენური გაქრობა, ანუ ტელოგენური ცვენა. რა არის ტელოგენური ცვენა? Ну, ჩვენ გვაქვს თმის ზრდის ფაზები,
telogenuri, telogeni, anageni, catageni, anu, ეს ამ ფაზებში გარკვეული პერიოდის განმავლობაში თმა ჩერდება, ანუ ზრდის ფაზებია, ეს თმის ზრდის ფაზები. Ზუსტად ამ ფაზების დროის დარღვევა იწვევს თმის ცვენას, თმის შეთხელებას, როდესაც აი პაციენტები მოგმართავენ და უჩივიან თმის ცვენას. Telogenuri თმის ცვენის მიზეზი, telogenuri თმის გაქრობის მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორები. Ასე მაგალითად კონკრეტული მაგალითად ვიტამინების დეფიციტი, მათ შორის ყველაზე ხშირი არის რკინის ნაკლებობა, სხვათა შორის ქალბატონებში რკინის ნაკლებობა შესაძლებელია იყოს თმის ტელოგენური თმის ცვენის მიზეზი. Ასევე შენს მიერ ნახსენები პოსტვირუსული პერიოდი, ანუ ინფექციის შემდგომი პერიოდი, როდესაც აი COVID-ი არის ვირუსული. კი, ბევრი აღნიშნავს და ესეც უკვე მეცნიერულად და სამეცნიერო მტკიცებულებებით უკვე დადასტურებულია, რომ COVID-ის პოსტ-COVID-ურ პერიოდში, COVID-ის შემდგომ პერიოდში ხშირია ძალიან განსაკუთრებით ქალბატონებში თმის ტელოგენური გაქრობა, ანუ თმის ტელოგენური ცვენა, რომელიც როგორც წესი არის ტრანზიტორული. ტრანზიტორული ნიშნავს გარდამავალი. Რაღაცა პერიოდის მერე შესაძლებელია თავისი გამოსწორდეს, რა თქმა უნდა. ასევე შეუძლიათ რომ შეაშველონ რამე? ამ შემთხვევაში არანაირი მედიკამენტი არ ინიშნება, რა თქმა უნდა. ასევე ორსულობა მშობიარობის შემდგომი პერიოდია, მშობიარობის შემდგომ პერიოდში გვაქვს ხოლმე ტელოგენური თმის ცვენა. სტრესული ფსიქოემოციური ფონის შემდგომი პერიოდი შესაძლებელია იყოს ასევე თმის ტელოგენური ცვენის ასევე მიზეს. თმის ღერის შეთხელებაც ამ ყველაფერს უკავშირდება თუ რაღაც განსაკუთრებული მიზეზია? როგორც წესი უკავშირდება ამ ზუსტად ამ მიზეს რეალურად. თუმცა ასევე რა თქმა უნდა დიფერენცირება უნდა მოხდეს აი ამ ანდროგენული ტიპის ცვენასთან. Ну ჩვენ გვაქვს კიდე სხვა რიგი დაავადებები, რა დროსაც შეიძლება შეგხვდეს თმის შეთხელება, ასე ვთქვათ, თმის ცვენა, თუმცა ну ეს უკვე სხვა ტიპის დაავადებებია, რომლებზეც საუბარიც შორს წაგვიყვანს რეალურად. საღებავების თემა. ქალბატონებისთვის საინტერესო თემას უნდა მიუბრუნდეთ ახლა. ძალიან ბევრი ქალბატონი იღებავს თმას და ხშირად აღნიშნავენ, რომ თმა ან გამომშრალია, ანუ ამ შეღებვის შემდეგ, ან იწყება ცვენა, რაზეც შენ ახლა საუბრობდი ასევე, და ასევე თმა იწვება. კი ბატონო, ამიაკიანი უამიაკო საღებავები. ეს არის ისეთი სერიოზული დავა ამ თემასთან დაკავშირებით, რომელი ჯობს, რა ჯობს და ასე შემდეგ. კი ბატონო, საინტერესო აქტუალური საკითხია, თუმცა სანამ ამას შევეხები, თმის ცვენას ორი სიტყვი დაუბრუნდები აქ, ჩვენ ასევე არ აღვნიშნეთ თმის სწორი მოვლა. ანუ აი ჩვენ ვთქვით, ხო? ასევე თმის ცვენის მიზეზი ჯერ აღვნიშნოთ, რომ ზოგადად ფიზიოლოგიურია დღეში 100 ღერი თმის ცვენა. ანუ როდესაც დღეში 100 ღერი თმას ვკარგავთ, ეს არის ფიზიოლოგიური. მოდი ახლა დავაზუსტებ, როდესაც მაგალითად თმას ჩოთკით, ეგრეთ წოდებული ჩოთკით ივარსიან და იქ რამდენიმე ღერი თმა, ეს არ არის საპანიკო, თუმცა როდესაც მაგალითად ხელის ჩამოსმაზე ძალიან ბევრი თმა შეიძლება ადამიანს ხელში შერჩეს, ეს უკვე შეიძლება იყოს. კი, ну პირობი, კი, პირობითია. პირობითია ფიზიოლოგიურად 100 ღერი თმის ცვენა არის როგორც წესი, ეს ფიზიოლოგიური თუ 100 ღერზე მეტია, ну ეს უკვე ითვლება, რომ ეს არის საყურადღებო რეალურად. არასწორი თმის მოვლა, რაც ყველაზე ხშირია ქალბატონებში, არასწორი თმის მოვლაში იგულისხმება აი ჩვენს მიერ ორი წუთის წინ ნახსენები თმის არასწორი დაბანა, მათ შორის აი შამპუნის არასწორი გამოყენება, თმის კონდიციონერზე უარის თქმა, ანუ თმის კონდიციონერს როდესაც არ იყენებენ, და ასევე შენს მიერ ნახსენები ამ წუთას საშრობის საშუალებების გამოყენება. თმის საშრობის გამოყენება, თმის უთოს გამოყენება, სხვადასხვა ტიპის ვარცხნილობის გამოყენება, რომელიც გულისხმობს თმის მოქაჩვას, დაქაჩვას და თმის ფოლიკულების გაღიზიანებას, აი როდესაც ესეთი შეკრული თმები შეიძლება შეგხვდეს მოქაჩული. კიდევ ერთი თემა მაინტერესებს, ძალიან ცხელი წყლითაც არ შეიძლება, როგორც კი ეს ვახსენეთ, რა თქმა უნდა, თმის ცხელი წყლი დაბანა. რეკომენდებულია, რომ ჩვენ ну практикулад არ გამოვიყენოთ თმის საშრობი, გამოვიყენოთ ძალიან იშვიათად
თმა და სველი თმა შევიხვიოთ პირსახოთში, ვაცალოთ გაშრობა, არამც და არამც არ უნდა დავივარცხნოთ სველი თმა და ზოგადად ისეც, ნუ ცოტა ისე ჟღერს, აი რეკომენდაცია არის შემდეგი, რომ დავარცხნა მინიმალურამდე დავიყვანოთ, ანუ თმას არ უყვარს ვარცხნა, აი როგორც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს, ანუ რაც შეიძლება ნაკლებად დავივარცხნოთ თმა და სავარცხელიც გამოვიყენოთ ისეთი, რომლის წვერებიც ერთმანეთისგან იქნება დაშორებული, ანუ არ გამოვიყენოთ ისეთი სავარცხელი, რომლის კბილები არის ერთმანეთთან ძალიან ახლოს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ციცკლის თმას ასე ვთქვათ მარტივად, რომ ვთქვათ ციცკლის ასე. სხვადასხვა რამოდენიმე პაციენტიც მყოლია, რომლებმაც აი ესე, აი ესეთი მარტივი რეკომენდაციებით, რომლებიც აი ეხლა ვაჟღერებ, მიიღეს აბსოლუტურად კარგი შედეგი, ანუ აღარ უჩივიან თმის ცვენას, როდესაც ისინი წლების განმავლობაში იყენებდნენ სხვადასხვა ტიპის თმისცვენის საწინააღმდეგო შამპუნებს, რომლებიც მინდა ვთქვა, რომ ზოგადად არ არსებობს ბუნებაში თმისცვენის საწინააღმდეგო შამპუნი, იყენებდნენ ვიტამინებს, ასევე სვავდნენ ვიტამინებს, რაც რა თქმა უნდა არაეფექტურია, თმისცვენის საწინააღმდეგო ვიტამინი არ არსებობს. თუ ჩვენ რეალურად ვსაუბრობთ, რომ მაგალითად რკინის ნაკლებობა გვაქვს, რა თქმა უნდა მოხდეს რკინის დანიშვნა, ანუ რკინის მიღება, რომ დიაგნოზი უნდა დაისვას ამასთან დაკავშირებით, უნდა ლაბორატორიულად უნდა დადასტურდეს. ეს რა თქმა უნდა თმის უთოზე, ნუ საუბარი ზედმეტე თმის უთო არ უნდა გამოვიყენოთ. რომელსაც მე ხანდახან ვიყენებ, უნდა ვაღიარო. დიახ, აი ეს ფაქტორებიც მუშაობს, ანუ ეს ფაქტორებიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თმას პირდაპირ ვთქვათ, ხო? კი. და ასევე აი აღნიშნეთ თმის აღებავი, ხო? და ნუ საზოგადოებაში გავრცელებულია, ანუ აი ეს ამიაკი, ეს ვერაგი ამიაკი, უამიაკო საღებავი. არა და ამიაკზე ბევრად უფრო მეტად მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ბჭყალებში დამნაშავე ნიუტრიენტები არსებობს. არ ნიშნავს უამიაკო საღებავი კარგ საღებავს, იმიტომ რომ ზოგადად საღებავები, ნუ პირველ რიგში აღნიშნოთ, რომ რეკომენდებულია თუ ჩვენ თმას ვიღებავთ, თმის ფერი იყოს ეგრეთ წოდებული ორი შედინგი. შედინგი ნიშნავს ორი ტონით უფრო ღია. ანუ რისი თქმა მინდა, თუ ჩვენ გვაქვს მუქი ყავისფერი ტიპის თმა, ქერათ, ანუ გაქერავება, თმის გაქერავება არ არის ზოგადად არ არის რეკომენდებული, ანუ თმის ესე მნიშვნელოვნად თმის ფერის ცვლილება არ არის რეკომენდებული. ან მაგალითად მე რომ ვიყავი ორი ტონით უნდა მოხდეს. ეს იყო ჩემთვის სტრესული, შეიძლება ითქვას, ხო? ანუ თქვენ თუ ვიყავით ქერა და ეხლა ხართ ამ ფერის, ხო, ეს არის სტრესული, ანუ თმისთვის მნიშვნელოვნად დამაზიანებელი. ანუ ორი ფერით, ორი ტონით უფრო სხვა ფერში უნდა მოხდეს თმის შეღებვა და თმის აღებავი. მისაღებავი არსებობს ორი ტიპის, ეგრეთ წოდებული ლაი რილექსერი, რაც ნიშნავს იმას, რომ მასში შემადგენლობაში არის თუთქი, ანუ თხევადი სოდა და ამ შემთხვევაში აქტიური ინგრედიენტი არის მასში ნატრიუმის ჰიდროქსიდი. აი ეს ნატრიუმის ჰიდროქსიდია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დამნაშავე, ბევრად უფრო დამნაშავე ვიდრე ამიაკი, ანუ ამონიუმი. და არსებობს no lie relaxer, ეგრეთ წოდებული არალაი რილექსერი, რომელშიც თუთქიანუ თხევადი სოდა არ შედის და მასში აქტიური ინგრედიენტი არის კალციუმის ჰიდროქსიდი. აი უნდა ავარჩიოთ საღებავი, რომელიც არის არალაი რილექსერი, ანუ no lie relaxer, ანუ მასში არ უნდა შედიოდეს ნატრიუმის ჰიდროქსიდი, უნდა შედიოდეს კალციუმის ჰიდროქსიდი და ასევე ერთ-ერთი ვერაგი ნივთიერება პარაფენილ დიამინი. ეგრეთ წოდებული PPD free უნდა იყოს საღებავი, ანუ პარაფენილ დიამინს არ უნდა შეიცავდეს. აი ამიაკზე ბევრად უფრო მეტად დამნაშავე ნივთიერებებს წარმოადგენს ზუსტად ეს ორი, ნატრიუმის ჰიდროქსიდი და პარაფენილ დიამინი. ამიტომ უნდა დავაკვირდეთ, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვაქვს რეალურად პრობლემები სკალპთან და თმასთან დაკავშირებით, აი ეს ორი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ. ზაზა, ბოლო თემა, რასაც მინდა რომ შევეხოთ თქვენს გადაცემაში, ეს არის გაყოფილი ბოლოები, რომელიც ასევე ძალიან პრობლემური თემაა ქალბატონებისთვის განსაკუთრებით და რამდენად მნიშვნელოვანია თმის ჭრა პერიოდულად, რა სიხშირით უნდა შეიჭრან თმა, ესეც საინტერესოა და განაახლონ ასე ვთქვათ თმა. ნუ ინდივიდუალურია თმის ზრდა,
გააჩნია რა სიხშირით, როგორი ინტენსივობით იზრდება ჩვენი თმა, ზოგს ეზრდება უფრო სწრაფად, ზოგს უფრო ნაკლებად და გრძელი თმის შემთხვევაში, რაც უფრო გრძელია თმა, რა თქმა უნდა, მით უფრო ბოლოები ზიანდება. ამას რა თქმა უნდა ასევე ხელს უწყობს თმის გასწორება, თმის უთოს გამოყენება, თმის საშრობის გამოყენება. აი ასევე ხშირად არის ხოლმე, როდესაც ჩვენ თმის საშრობით და სავარცხლის გამოყენებით ეგრეთ წოდებული უთოს პრინციპით დაკაჩვა უთოს პრინციპით ახდენენ ხოლმე თმის გასწორებას ამ შემთხვევაშიც. ეს რისკებია ყველაფერი თმის ბოლოს. ანუ ის რომ შამპუში ჩავასხი რაღაც ვიტამინი და თმა გაიზარდა, ლეგენდაა. რა თქმა უნდა, არ არსებობს ესეთი რამე. როგორც თმის საწინააღმდეგო, თმის საწინააღმდეგო შამპუნი არ არსებობს, ასევე არ არსებობს ამის საწინააღმდეგო შამპუნიც. და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა რეკომენდებულია რომ მოხდეს თმის აი ესეთი თმის დაზიანებული ბოლოების შემოკლება დაახლოებით 2 სანტიმეტრით. დაახლოებით 2 სანტიმეტრით უნდა მოხდეს თმის ბოლოების. მიკი ვერ ითმეს, ესე იგი მთელი გადაცემა ვუყურებ, უნდა ჩართვა და არ ვაცდი და მიკის აქვს ხათაშორის თმა გადანერგილი. ხო, ამიტომ ენა მეფხანებოდა, რაღაცები მინდოდა მესმე თქვა ერთადერთი რაც მითი დაიმსხვრა არის მართალი ის რომ შამპუნი არანაირი არ შველის ცვენას და არც ახალი თმა არ მოყავს. ერთადერთი გზა არსებობს გადანერგვის მეთოდი მხოლოდ და მხოლოდ და ერთადერთი გაჯანსაღებისთვის კარგია პლაზმოთერაპია, რომელიც აჯანსაღებს სისხლის მიმოქცევას ჩვენს სკალპის ასე ვთქვათ სისხლძარღვებში და სტიმულირება ხდება მისი. ამაში ეს მოსაზრება საინტერესოა. მითი ალბათ ეჭვი მაქვს. ნუ ზოგადად ხშირად არის ხოლმე ეგრეთ წოდებული PRP, ეს არის PRP, ეს არის ეგრეთ წოდებული platelet rich plasma, ანუ თრომბოციტებით გაჯერებული პლაზმა, რომელიც ზოგადად მედიცინაში დღეისათვის ასე ვთქვათ ძალიან პოპულარული გახდა, არა მარტო სკალპის და თმისთვის, არამედ აი სხვადასხვა მაგალითად ტრავმატოლოგიაშიც, მე სპორტული ექიმიც ვარ და მაგედან გამომდინარე ინექციებს აკეთებს. თუმცა ეფექტურია, ვაღიაროთ. სამეცნიერო მტკიცებულებები ამის თაობაზე ჯერჯერობით არ მოიპოვებ. მე დავამსხვრიე. ეს მე საკუთარი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ ეფექტურია. გააჩნია შედარების თვალსაზრისით ჩვენ ზოგადად რა თქმა უნდა ყოველთვის უნდა ვიმსჯელოთ სამეცნიერო მტკიცებულებით და კვლევებით და არა სიტყვაზე ვამბობ კონკრეტული პაციენტის პირადი გამოცდილებით, რადგანაც ამ შემთხვევაში შესაძლებელია სხვა ფაქტორი განაპირობებდეს ეფექტურობას და პაციენტმა ასე ვთქვათ სხვა ფაქტორს დაუკავშიროს. აი ასე მაგალითად თქვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა თმის გადანერგვა არის ეფექტური და გამოდგა ეფექტური. მომეთყობა. კი, როგორც წესი თმის გადანერგვის მერე პაციენტებს თრომბოციტებით გაჯერებული პლაზმის ინექციებს უნიშნავენ, მაგრამ მოდით აბა შევადაროთ ორი პაციენტი, რომელმაც ორივემ გადაინერგა თმა, ერთმა PRP გაიკეთა, მეორემ არა. რა თქმა უნდა იდენტური იქნება, ეს დამტკიცებული მეცნიერულად დღეისათვის არ არის. აქ უკვე გადანერგილზე შემდეგ პლაზმოთერაპიას არ გულისხმობ. სანამ გაგცილდება, რომ უბრალოდ გააჯანსაღო და გაახანგრძლივო დრო, რომ შეინარჩუნო. ამაზეც ჯერჯერობით არ მოიპოვება. ანუ ასე მაგალითად მე არ მაქვს ახლა ჩვენ განსხვავდებით, რომ თქვენ გადანერგილი გაქვთ, მე არ მაქვს გადანერგილი, მეც ანდროგენული ალოპეცია მაქვს. მე რომ ახლა თრომბოციტებით გაჯერებული პლაზმა რაც არ უნდა ვიკეთო თავზე, მე თვას ვერ ამოვიყვან. ანუ გავბედავ და ბოდიში ესე პირდაპირ კითხავ, ანუ რადგან თავად ახსენეთ რომ ალოპეცია საკუთარ თავზე, შესანიშნავი სადონორო ზონა გაქვთ, რატომ არ ინერგავთ? თან ძალიან პატარა ადგილზე გჭირდებათ სულ რაღაც, ხო? გემოვნების ამბავი რა, ანუ კოსმეტიკურად მე ეს არ მაწუხებს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თავი კომფორტულად უნდა იგრძნო. თუმცა შესაშორის სადონორო ზონა გაქვს. შესაშორის მელოტი კაცები სექსუალურად იკითხულებია. ცხადია, კი. ეს ხუმრობით რა. ეს ტესტოსტერონის მაღალი მაჩვენებელიც არის და ბუნებრივია პირდაპირ კავშირშია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გემოვნების ამბავია. ვის კოსმეტიკურად აწუხებს, ვის არა, მაგრამ რა თქმა უნდა გიდასტურებთ, რომ თმის გადანერგვა არის ანდროგენული ალოპეციის ყველაზე ეფექტური მეთოდი. თმის გადანერგვაზე ეფექტური მეთოდი ამ შემთხვევაში
რა თქმა უნდა არ არსებობს. მე ზაზას დავეთანხმები, გემოვნების ამბავია ყველაფერი, მათ შორის ქალებში, როგორი სიგრძის თმა მოწონთ, ქერა, მუქი, არ ვიცი, შატუში და ასე შემდეგ, ბევრნაირი ვარცხნილობები და ფერი არსებობს დღეს. მთავარია თავი იგრძნო ასეთ შემთხვევაში კომფორტულად და მთავარია შენ თავთან იყო კი ჰარმონიაში. ზაზა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მოწვევით. იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ და ძალიან საინტერესო დიალოგი გქონდა და ბევრი საინტერესო ინფორმაცია მიიღო ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა, წარმატებები მინდა გისურვო. მომდევნო შეხვედრამდე დაგემშვიდობა. ჩემ დღევანდელი გადაცემა ამი დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო კვირაში ახალი თემით, ახალი სტუმრით. დროებით.